Ჩვენ დაასრულეს ეს პროგრამა. ვერტელა ტერიტორია აქვს სამკეთილი და გასაზრდელია 5400 ლარი წელიწადში დაუშვათ ხირებულება მიწის და 700 კვადრატულ მეტრზე საუბარი როდესაც გაცემული ვარ 1000 კვადრატები ხო მე მგონი თავის დროზე ეხა ვიღებ საბოლოოდ იმას რომ ჯერ ერთი რასაც აწესრიგებს პარკინგის პრობლემის მოგვარება მარტო თახაზო ბატონო გოგა არ არის და მარტო იმის რა ქვია ფასის დაწესება არ არის მაგის პლამინდო და გადით ეხა ხალხს და კითხე ხო და გადით ეხა თქვენ თუ ვერ აყალიბებთ ასე ჩემი ბრალი არ არის აგერ არის კედიას ქუჩა შეიძლება ეხავე გავიაროთ ხეხი და ვნახოთ რომ ერთი საათის ორი ვარი გარწმუნებით უახლო ეზდეებში იგივე იქნება სამხოს ვიდეორა ტერიტორიაზე და კიდევ სხვაგან რა მოხდება ნახოთ ასაბუთად არის ერთი რამე ქუჩაში მე არ ვაპირებ ხელში გადაუხადო ფული იმას აბია იქ იქაურ მუშას იმიტომ რომ მე ერთი მეპარება ეს ფული მიდის თუ არა ზუსტად ბიუჯეტში მოაწესრიგონ ინფრასტრუქტურა და მე იმას რა ქვია ხო ეხლა ეს პარკერების წინააღმდეგი რა თქმა უნდა არა ვარ მაგრამ ჩვენ თვით რომ პირდაპირი განკარგვის წესი თამის მიცემა არის ძალიან დიდი შეცდომა და დანაშაული იმიტომ რომ ამით ვზღუდავთ კონკურენციას და ამით ვზღუდავთ სხვა კომპანიებს შესაძლებლობას რომ თვითონაც მიიღონ აუქციონში მონაწილეობა და კონკურენციის პრინციპით გადაწყდეს ამ პარკერების პრობლემის მოგვარება ჩვენ არაერთხელ გვიკეთებია განცხადება მასთან დაკავშირებით რომ თაუნ პარკი პირდაპირ დაკავშირებული იყო გუბერნატორის შონიას და ვიცემერის გია გულორდავას ინტერესებთან არაერთხელ ვამბობდით რომ თაუნ პარკის მფლობელები არიან სწორედ მათი უახლოესი მეგობრები და არიან დათო შენგელიას ტყისიმების მეთაურის ნაცული არის ამ თაუნ პარკის ერთ-ერთი მფლობელი დღეს კიდევ ერთხელ დადასტურდა ეს ფაქტი ერთი კვირის წინ ჩვენ უკან გავაბრუნეთ ეს საკითხი დღეს ყოველგვარი დასაბუთების გარეშე საპრაბლომ კიდევ ერთი სამარცხენო გადაწყვეტილება მიიღო და ეხა მერია ვერ ახსნა ერთი კვირის წინ რატო შემოიტანა ეს პირდაპირ კარგი წესი და ეხა შემოაქვს ერთი კვირის შემდეგ, ამიტომ ბუნებრივია რომ ოპოზიციას ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვა გვექნება. წამდეგი რომ ფასიანი იყოს პარკირება, რა თქმა უნდა ფასიანი უნდა იყოს, მაგრამ 1000 არ შეიძლება ჩვენ რომ უსასრულოდ რაღაც გავაკეთოთ, ეხლა ერთადგილად დაწესებულია ფასი 1 საათზე 2 ლარი. ეს თუ გამოაცხადოთ, შეიძლება სხვა კომპანიამ დაიწყოს. შეიძლება ვერ შეთანხმდებით, რა ეს გააგრძელებს ეს თამბარგი იმას და კიდევ ის მიხედვა ფულს გადაიხდეს ყველაფერი და რა მსმენკული აგენტები უკანონობა აქ არის. მე ასე განკარგული ჯარის გასაოცარი. აი ამის დასაბუთება გვინდა და წარმოადგენელი აქვს. მე თვითონ აი ამ დასაბუთებას უნდა გადავწყვეტი რაც და ისოს აგეთხეთ რომ პირდაპირი განკარგვის წესი რატო ხდებოდა მისი საკვეთის გაცემა მე ვერ მოვისმინე საკმარისი დასაბუთება ამასთან დაკავშირებით იმიტომ რომ კანონში ერთ-ერთი აუცილებელი მოთხოვნა არის რომ დასაბუთება რომ ამ შემთხვევაში როცა პირდაპირი განკარგვით ხდება მისი საკვეთის გაცემა ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნა არის სწორედ კანონიერი დასაბუთება სამწუხაროდ ეს მე ვერ მოვისმინე დამადგენელ სამართლე და ამის უნდა გამომდინარე ფაქტალი რომ ამ გადაწყვეტილებას მას ვერ ვიცემდი და საბედი წინ. მე უჯერ ხარ. წინააღმდეგი? ალბიშეიკაო. კარგი, მადლობა, ხომ და